კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე. ხოლ საქართველოს ჰიმნი ევროპის ჩემპიონატზე პირველად აღიარდება მატჩამდე, რომელსაც მთელი საქართველო 33 წელი ელოდა რამდენიმე საათი რჩება. თამაში დორტმუნდის სტადიონზე თბილისის დროით 20-ზე გაიმართება და ეროვნული ნაკრები თურქეთს დაუპირისპირდება. დღეს დასკვნით ვარჯიშს ვილი სანიოლის გუნდი ფელბერტის საწვნელ ბაზაზე გამართავს. ნაკრებში იდეალური განწყობაა და ტურნირს სერიოზული ტრავმების გარეშე ოპტიმალურ ფორმაში ვხვდებით. ძლიერი მეტოქეების მიუხედავად ჩვენს გუნდს არაერთხელ უთქვამს, რომ გერმანიაში მხოლოდ მონაწილეობისთვის არავინ ჩასულა. პირველად თამაშობთ ამ ჩემპიონატზე, დებიუტანტები ვართ, მაგრამ რა თქმა უნდა ტურისტები არ ვართ. აქ ჩვენ ჩამოვედით ფეხბურთს სათამაშოდ და დავამტკიცოთ ის, რომ ქართველებსაც შეუძლიათ მაღალ დონეზე ფეხბურთის თამაში. ეს არაერთხელ დავამტკიცებია, მაგრამ კიდევ ერთხელ დავამტკიცოთ და ეს თამაშებიც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ესეთ მაღალ ტურნირზე დიდი ხანი არ უთამაშია არც ერთ ქართულ გუნდს და მით უმეტეს ნაკრებს. ასე რომ, რა თქმა უნდა, ტურისტები არ ვართ. ვიბრძოლებთ, ვითამაშებთ და ნახოთ რა იქნება. კარგად არიან ყველანი. მოგესალმება საბაგურგელიმა, თუ ეს სულძატვისთვის დაიწყო გუნდთან ერთად ვარჯიში, ერთად ერთად ოთარ კიდეშვილი, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ფეხბურთელი არის ჩვენი ნაკრებისთვის. მოგესალმება, ცირა ტრავმა მიიღო მონტენეგროსთან მატჩში, გადის სულ ვასწავლებ კურნალობას, ასე ვარჯიშობს ინდივიდუალურად და რა თქმა უნდა დიდი იმედი გვაქვს, რომ თამაშამდე და სულ მზად იქნება კიდეც. ფიქრობ, ეს ერთიანობა ერთ-ერთი თავარი საწინდარი არის და იყო ჩვენი წარმატების. ამით ბიჭები ძალიან კარგად არიან მზად, ვიცით რა დაქვს თავთან პასუხისგებლობას, რა ელოდება ჩვენი ქვეყანა და როგორ ელოდება ამ თამაშებს და რა თქმა უნდა ყველაფერს გააკეთებთ და დიდი სიხარული მოუტანოთ ჩვენ ქვეყანას. ყოველთვის საოცარი გულშემატკივრობა გვაქვს, ამასაც ვიგრძნოთ ჩვენ სტადიონზე და ბიჭებისთვის დამატებით და ძალიან მაგარი მოტივაცია არის ყოველთვის. მობილიზება დაიწყეს ქომაგებმა. გულშემატკივრები გერმანიას საქართველოდან უერთდებიან. მთავრობის მიერ სუბსიდირებული ავიარეისების შესრულება გუშინ დაიწყო. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან საქართველოს ნაკრების ქომაგების პირველი ნაკადი გაფრინდა. 16 ივნისიდან 30 ივნისის ჩათვლით თბილისსა და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტებიდან და პირიქით გერმანიის სხვადასხვა ქალაქის მიმართულებით ჯამში 17 სუბსიდირებული ჩარტერული და რეგულარული რეისი შესრულდება. მგზავრები რეგისტრაციაზე შესაბამის აეროპორტებში 3 საათით ადრე უნდა გამოცხადდნენ და სხვა სამგზავრო დოკუმენტებთან ერთად თან უნდა იქონიონ საქართველოს ნაკრების ფეხბურთის მატჩზე დასაწყები ბილეთები. გამში საქართველოს აეროპორტების ზედამხედველობით გაიყიდა 5300-მდე ბილეთი. ყველა საქართველოს მოქალაქემ შეიძინა და მათ ექნებათ შესაძლებლობა დაესწრონ ისტორიულ მატჩებს. წარმატებებს უსურვებ ქართულ ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე, უსურვებ გამარჯვებებს და ახალი მიღწევებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ზედამხედველობას გავუწევთ ყველა ფრენას უკლებლივ, რაც იქნება, როგორც საქართველოდან, ასევე გერმანიის მხრიდან, საქართველოს თბილისის მიმართულებით. და ჩვენი წარმომადგენლები იქნებიან იმისთვის, რომ მგზავრებს ჰქონდეთ მაქსიმალური კომფორტი იმისათვის, რომ ფრენები შესრულდეს უპრობლემოდ. ფეხბურთის ფედერაცია პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ დაჯილდოების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. მიუღებელია ჩვენი გუნდის წევრების დაყოფა და მათი დამსახურების არათანაბარ პირობებში ჩაყენება, მწერია გავრცელებულ განცხადებაში. ფედერაციაში მიაჩნიათ, რომ გუნდის წარმომადგენელთა დამსახურების დანაწევრება გუნდურობის პრინციპს არღვევს. ასევე განმარტავენ, რომ სექტემბერში პრეზიდენტის მიერ დაგეგმილ დაჯილდოების ღონისძიებაში გუნდი მხოლოდ იმ შემადგენლობით მიიღებს მონაწილეობას, რომლის თითოეული წევრი რაც წარდგენილ სიაში საკუთარი წვლილისთვის იყო შეყვანილი. გუსურს გამოვეხმაუროთ საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ 13 ივნის გავრცელებულ ინფორმაციას საფეხბურთო ნაკრების წევრებისა და ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლების დაჯილდოების შესახებ. პრეზიდენტის განკარგულების მიხედვით ღირსების ორდენზე პრემიერ-მინისტრის მიერ წარდგენილი თავდაპირველი სია, სადაც ჩვენი ეროვნული გუნდის სრული შემადგენლობა, სამწვრთნელო შტაბი, ადმინისტრაციული პერსონალი და ფეხბურთის ფედერაციის მენეჯმენტი იყო შეყვანილი. გაუგებარი მიზეზით არასრული შემადგენლობით იყო გამოქვეყნებული. ევროპის ჩემპიონატ
სადებიუტო მატჩს 18 ივნისს დორტმუნდში გავმართავთ და ქართული ფეხბურთისთვის ისტორიულ პერიოდში ფიქრობთ მიუღებელია ჩვენი გუნდის წევრების დაყოფა და მათი დამსახურების არათანაბარ პირობებში ჩაყენება. ჩვენი გუნდის და ამ სპორტის სახეობის მთავარ პრიორიტეტს ყოველთვის გუნდურობა წარმოადგენდა. ამ წარმატებამდეც გუნდურობამ და პროცესში ჩართული თითოეული ადამიანის მონდომებამ პროფესიონალიზმმა და ერთობლივმა მუშაობამ მიგვიყვანა. ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს სწორედ ის ადამიანები წარმოადგენენ, რომლებიც მოედანზე თუ მოედნის გარეთ წლების განმავლობაში თავდაუზოგავად მუშაობდნენ ამ მიზნის მისაღწევად. გუნდის წარმომადგენლების დამსახურების დანაწევრება გუნდურობის პრინციპს არღვევს. ამიტომ სექტემბერში პრეზიდენტის მიერ დაგეგმილ დაჯილდოების ღონისძიებაში ჩვენი გუნდი მხოლოდ იმ შემადგენლობით მიიღებს მონაწილეობას, რომლის თითეული წევრიც წარდგენილ სიაში ამ წარმატებაში საკუთარი წვლილისთვის იყო შეყვანილი. ჩვენთვის მთავარი მიღწევა და ჯილდო უდიდეს საფეხბურთო ფორუმზე ასპარეზობა. მთავარ პრიორიტეტს და საზრუნავს კი ევროპის ჩემპიონატზე ჩვენი ქვეყნის სახელის ღირსეულად წარმოჩენა წარმოადგენს და ამ მიზნისთვის ერთიანი გუნდით ვაგრძელებთ მზადებას. კიდევ ერთხელ გსურს მადლობა გადავუხადოთ მათ, ვინც ეს წარმატება ჩვენთან ერთად გაიზიარა და წარმატება ვუსურვოთ ჩვენ ეროვნულ ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე. სალმა ზურაბიშვილის შერჩევით იმედგომა კვლავ შეფასებების საგანია მართულ გუნდში. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ზურაბიშვილმა ფეხბურთის ფედერაციის ნაწილის ღვაწლი უგულებელყო. გასაგებია ჩემთვის, რომ სალომე ზურაბიშვილმა ფეხბურთი არ იცის, სამწუხაროდ არც გუნდურობას ცოდნია მას რა არის და სიიდან მე ესე ვიტყოდი, ამოყარა ადამიანები, რომელთა ზურგზეც ბიჭებთან ერთად აქამდე მოვედით და მოვიდა ეს უზარმაზარი წარმატება, დააიგნორა მათი ღვაწლი, სამაგიეროდ აღიარა და პედესტალზე უმაღლესზე დააყენა ბაბუცა, ზედმეტ სახელად ბაია პატარაია გაურკვეველი დამსახურებებისაც. აი ეს არის და ეს არა ჯილდოვებს გმირებს, ჩვენი დროის გმირებს, ამ წარმატების მომტან ადამიანებს და აჯილდოვებს ბაია ბაბუცა პატარაიას. საქართველოს ნაკრების ხვალინდელი თამაშის მოლოდინებსა და გუნდის მზადყოფნაზე ისაუბრა ფეხბურთის ლეგენდა გელა კეტაშვილმა გადაცემა იმედი ლაივში. მისი თქმით, ჩვენი ფეხბურთელები არაფრით ჩამოვარდებიან მეტოქეებს ფორმაში ყოფნით. კეტაშვილი დარწმუნებულია, რომ საქართველოს ნაკრები თურქეთს დაამარცხებს. მე ვიყავი უბედნიერესი კაცი, თითქოს მეორედ მომიგოს ოლიმპიადა 26 მარტს, მე ისეთი შეგრძნება მქონდა. სახში ვიჯექიდა ტიროდი პატარა ბავშვებით სიხარულით. თავიანთი ძალის რწმენა არ დაკარგონ. ნამდვილად. ისინი ძალიანა დიდი ფეხბურთელები არიან. მე წავიკითხე რომელიღაცა გამოცემები წერენ, რომ აი საქართველოს ნაკრებს არ აქვს შანსი. ჩვენზეც მასე ლაპარაკობდნენ ოლიმპიადაზე, საბჭოთა კავშირის ნაკრებზე შანსი არ აქვს და კი მოვიგეთ პირველი ადგილი. აი ეს სხვანაირად უნდა დაიმუხტონ აი ამ სტატიების მერე ჩვენი ბიჭები, ასაც უყურებ ახლა ჩვენი ბიჭების შესაძლებლობას და იმ კლუბებს სადაც ისინი თამაშობენ არ ჩამოუვარდებიან არავის. მე ჭამეყარება რომ ჩვენა თურქეთის ბარიერი უნდა დავძლიოთ. გამარჯვების ენერგია საქართველოს ეროვნულ საფეხბურთო ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე ქართველი ენერგეტიკოსები საქართველოდან სიმბოლური აქციით უგულშემატკივრებენ. ენერგოპრო ჯორჯიას მომსახურების ცენტრებში მისულ აბონენტებს კომპანიის თანამშრომლები სპეციალური მაისურებით და ბურთებით დახვდებიან. სიმბოლურად მოვაწერეთ ხელი ევროპის ჩემპიონატის ბურთზე. ეს ბურთი სამახსოვრო დარჩება კომპანიაში. ასევე გვაქვს ფარდაჭერი კამპანია ქვეყნის მასშტაბით. ენერგეტიკოსები ჩვენს ფეხბურთელებს უგზავნით გამარჯვების ენერგიას. აბონენტთა ურთიერთობის სპეციალისტები მომსახურებით აბონენტებს სპეციალურად დამზადებული მაისურებით, სადაც დატანილია მთავარი გზავნილი გამარჯვების ენერგია საქართველოს. ახლებით განვაგრძობთ გამოშვებას ლგბტ პროპაგანდასთან დაკავშირებული კანონ პროექტების საკომიტეტო განხილვა საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე კვირაში გაიმართება. ოპოზიცია კონსტიტუციური კანონ პროექტების მხარდაჭერას არაპირებს და ბოიკოტის გზას ირჩევს. ქართულად სამაში კი ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა უფლებების დაცვის კანონ პროექტების მიღების აუცილებლობას კიდევ ერთხელ უსვამენ ხაზს. ჩვენ ამასთან დაკავშირებით საქართველოს ყველა რეგიონში ჰქონდა საზოგადოების წარმომადგენლებთან შეხვედრა და სრული ლეგიტიმაცია მივიღეთ ამ საკითხთან მიმართებაში. ოპოზიციის ბოიკოტი მათ ვერ იხსნის საზოგადოების მიმართ პასუხისგებლობისგან. მათ უნდა საზოგადოებას უთხრან, რომ ან მათთვის მიუღებელია LGBT პროპაგანდის არსებობა, ან მათთვის მისაღებია და ისინი მხარს უჭერენ რომ LGBT პროპაგანდა. ისინი მძევლად არიან მათი დამფინანსებლების, მათი პატრონების, რომლებიც
პირდაპირ ეუბნებიან, რომ მათთვის მიუღებელი არის, რომ LGBT პროპაგანდა აიგზავნოს ქვეყანაში. Საგარეს მუნიციპალიტეტში სტიქიის განმიყენებული ზარალის დათვლა გრძელდება. მერიაში შექმნილი სპეციალური კომისიის წევრები დაზარალებულ მოსახლეობას ხვდებიან და მათ საჭიროებებს ეცნობიან. 16 ივნისის დილით მოსულმა ძლიერმა წვიმამ, ქარმა და სეტყვამ საგარეს 12 სოფელში საცხოვრებელი სახლები, ვენახები და სახნავსათესი სავარგულები დააზიანა. ზარალის სრულად აღწერის შემდეგ ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობისთვის კომპენსაციების გაცემის საკითხს გადაწყვეტს. Стихия დაიწყო დილით, ამოვარდა საშინელი ქარი. უცებ აწყდა რიხინი, გამოვიხედე გარეთ, კარებს ვერ ვაღებთ, გარეთ ვერ გამოვდივართ, ეს ხეები ჩამოტყდა. სახლი სახურავია, ზოგი იქ ეყარა, ზოგი იქ ეყარა. ვენახები, ნარგავები, ყველაფერი, ყველაფერი აბსოლუტურად მომსპარი. კვერცხზე ცოტა პატარა. იმხელა სიტყვები იმოდიოდა. განადგურა ყველაფერი, კი შედავდა გეთქვენ თელი თვალის რა ისა. 1200 ჯირი მაქვს ცოლი გაუგრეს. ვენახი გაგვინადგურა ყველა ასვალანს ჩეს აგენ წანელი იყო აგენ პამილორები აგენ ლობი აგენ მოსმო ყველაფერი თურამეს დაგვეხმარებით ფთავრობა მადლობელი ვიქნები საგარეს მუნიციპალიტეტში შეიქმნა კომისია გავიდა ადგილზე ხდება მოსახლეობასთან შეხვედრა ზარალის დათვლა ჩართული არის სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლობას მოხდება ცენტრალურ ხელისუფლებაზე მიწოდება აი ამ ზარალის ზაფხული ჰაერის მაღალი ტემპერატურის გამო განსაკუთრებით ხანძარ საშიში პერიოდია. შესაბამისად, გარემოს დაცვის სამინისტრო ხანძარ საწინააღმდეგო პრევენციულ ღონისძიებებს ყოველწლიურად ატარებს. Ну, დატოვებ კოცონს უყურადღებოდ ამ კამპანიას მედიის წარმომადგენლები შეუერთდნენ. ხანძარ საშიში უბნებსა და იმ ტერიტორიებზე, რომლებიც განსაკუთრებით დატვირთულია ტურისტულ სეზონზე, ეროვნული სატყეო სააგენტოს მიერ ყოველწლიურად მთელი ქვეყნის მასშტაბით საინფორმაციო გამაფრთხილებელი ნიშნებია განთავსებული. ჩვენ ყოველწლიურად ვცდილობთ მოსახლეობას შევახსენოთ ის ელემენტარული წესები, რაც უნდა დავიცვათ ტყეში, ბუნებაში გადაადგილებისას იმისთვის, რომ ის გამოუსწორებელი შედეგები არ მივიღოთ, რაც ტყის ხანძრებს მოყვება ხოლმე როგორც წესი. თუ არ გავუფრთხილდებით ბუნებას, ჩვენ არ ვიქნებით ჯანმრთელები. შესაბამისად, ეხა ისეთ სეზონია, ზაფხულია, აქტიურდება პიკნიკები და ყველამ უნდა იცოდეს ტყეში მოქცევის წესი. გაუფრთხილდით გარემოს, გაუფრთხილდით დედაბუნებას, იმიტომ რომ არ მივიღოთ ცუდი შედეგები. ქრონიკა პირდაპირ ეთერში არც დაბრუნდება, იმედის ეთერს კვლავ იმედის დილა განაგრძობს. დროებით.